გადარჩება ექიმებს ეკითხება ზოზია. გადარჩება გმინავენ ლაზარეთის კედლები. დაო შენი ცრემლები ჩემთვის ავგაროზია. დაო მჯერა სიცხიან სადღაც დავეხეტები. გადარჩება ექიმებს ეკითხება ჩემი და მე კი მიახლოვდება სამუდამო ქაოსი. ვიხედები გარშემო და ამ სარეცელიდან ყველაფერი შორსა გარდა სასაფლაოსი. უიმედო წუთები თურმე უფრო სწრაფია, სადღაც ზარის რეკვა ილესება ის არე. ჩემი სუსტი სხეული გაწყვეტილი ძაფია, ჩემი შემოქმედება დედამიწის სიზმარი. ჩემს გარშემო ბურია, ჩემს გარშემო ნისლია. მოჩვენება შემოდის ღია თვალთა გუგებში, ყველაფერი ცივია, რაც კი მარადისია. აი სწორედ ამიტომ არ ვიწამე ნუგეში. გადარჩება ექიმებს ეკითხება ზოზია. გადარჩება გმინავენ ლაზარეთის კედლები. დაო შენი ცრემლები ჩემთვის ავგაროზია. დაო ჯერა სიცხიანს სადღაც დავეხეტები.